ერთი უნივერსიტეტი გეშინია ნურაფრიშ. ალო? შემორჩა. ხო. აგერთ. დედაქალაქის მსგავსად დღეს უკვე ზუგდიდში შესაძლებელია მობილური ვაქცინაციის პუნქტების სარგებლობა, საკმაოდ საინტერესო პროექტია. ერთი მხრივ მოსახლეობა შეუძლია ნათლისასრულ ადგილას მიიღონ შესაბამისი მომსახურება და მეორე მხრივ ეს არის შეხსენება იგივე მოსახლეობისთვის, რომ საკუთარი და სხვისი ჯანმრთელობის და სიცოცხლის დაცვა მხოლოდ ერთადერთი გზა არის ვაქცინაცია. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ავტობუსები აღჭურულია ისე, რომ შესაძლებელია ქვეყანაში არსებული ყველა ტიპის ვაქცინით მოხდეს იმუნიზაცია. დღეიდან ზუგდიდში 5 სამედიცინო დაწესებულებასთან ერთად შესაძლებელი არის ვაქცინაციის მოძრავი პუნქტით ისარგებლოს ჩვენმა მოსახლეობამ. ვაქცინები ავტობუსი სრულად აღჭურულია სტანდარტის შესაბამისად. აქ არის ყველა საჭირო მედიკამენტები მწვავე ალერგიული რეაქციების მართვის. ვაქცინა თვითონ ავტობუსი ზონირებული არის რეგულაციის შესაბამისად. აქ არის რეგისტრაციის ზონა, ექიმის კონსულტაციის ზონა, უშუალოდ ვაქცინაციისა და რა თქმა უნდა მეთვალყურეობის ზონა.